Ზესტაფონის ბავშვთა დღის სარეაბილიტაციო ცენტრ ორიონში, სადაც მოზარდები ყოველდღიურ რეჟიმში საზოგადოებასთან ინტეგრირების პროცესს გადიან, სადღესასწაულო პერიოდში ხშირი სტუმრიანობაა. ამჯერად მათთან საშობაო საახალწლო სასაჩუქრო ნაკრებით ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მივიდნენ. Საჩუქრებით ხელდამშვენებულ სტუმრებს დღის სარეაბილიტაციო ცენტრის ბენეფიციარები საზეიმო ვითარებაში დახვდნენ. Ორიონში გაწევრიანებულ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოზარდებს საახალწლო ნობათი ზესტაფონის მერმა კახაბერ მახათაძემ გადასცა და მათ დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცა. სადღესასწაულო საჩუქრების დარიგების შემდეგ კახაბერ მახათაძე და მისი თანხლები პირები ორიონის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებას დაესწრნენ. ძალიან დიდი მადლობა ასეთი კარგი ზეიმის მოწყობისათვის. Da, mindaro, წინასწარ მოგილოცოთ დამდეგი ახალი წელი და მინდარო პირველ რიგში გისურვოთ ჯანმრთელობა, სიხარული, ბედნიერება და მე გარბატონმა ჟანამ შემახსენა და მართლაც თვით ჩემი წინასაარჩევნო შეხვედრების დროს რომ ეს ბავშვები განსაკუთრებულად იქნება ჩემი ამ ბავშვებისადმი სიყვარული და ნამდვილად უკვე მეორე თავარ ამ სკოლაში და ვეცდები რომ ძალიან ხშირად მოვიდე ხოლმე და ძალიან ხშირად ვესტუმრო ამ სკოლას და ძალიან ხშირად მოვეფერო ამ ბავშვებს. დღის სარეაბილიტაციო ცენტრი 40-მდე მოზარდს შესაბამის ინფრასტრუქტურის გამოყენებით საზოგადოებასთან ინტეგრაციაში ეხმარება. ტრადიციულად ჩვენი ბავშვები ყოველ წელს აღნიშნავენ როგორც ყველა საახალწლო სეიმს და ჩვენი ბავშვებიც დღეს ხვდებიან დამდეგ ახალ წელს. Усуреб мат сихарულს ბედნიერებას მათ ოჯახებს ჯანმრთელობას და სრულიად თელ საქართველოს მშვიდობიან საქართველოს ბედნიერ და სიყვარულით გავწყინებულ საქართველოს. მუნიციპალიტეტის მიერ განხორციელებული მსგავსი ტიპის სოციალურ აქტივობას ორიონისთვის სისტემატიური ხასიათი აქვს.